სიცხლო შენს გამწალები ხარ, კიდევ თუ გნახე მძინარი, რაძნელ საცქელი ყოფილა მტერი, შენ სახთან მძინარი. მიხახელაშვილი მოგახსენებათ, მტერმა ვერ გააბო, ვერც მოყვარე მათ. აი მტერი როგორ მოაცილა, შეიძლება ბევრმა არ იცის, მაგრამ ესეთი კაცი იყო სურგულა, ვინც დანიშნა ლენინის აღმასკომის თავმჯდომარე, მისი რაპორტისაც უშუალო დაიჭირეს ლევან რაზიკაშვილს. აი სწორედ იმ სურგულაძის მოშორება დაისახა მიზნად მიხამ და მოაწყო ისე თითქოს მშავლება და შემსრულება, იბრძოლეს და იწუხეს და შერიგებაში სურგულაძის განმოყოლა გასახადა. ესე სურგულაძია ვინც სიმბირი თავის და პირნათლად ნათელი პირი თავისი დიდი წინაპრების წინაშე, რომლებიც საერთო საქართველოს წინაპრები არიან. სწორად არ დაიწყება იყოს იმ ადამიანის, ვინც თქვა, რომ ჩემს ნასახლარზე ოდესღაც ბალახი აბინდინდება. ბალახი ალბათ ყველას ნასახლარზე აბინდინდება, ყველა სიკვდილის შვილები ვართ, მაგრამ მისი წმინდა სახელის ზე, რომ აი ეს მომავალი თაობა იზრდება, სწორედ ეს გვაძლევს იმის მიზნს, რომ საქართველო არ გადაშენდეს. გაიხარეთ და გამრავლეთ ამ ქვეყანაზე, იხაროს მშავლების და მთელი საქართველოს ჯიშმა და მოძმა, იმიტომ რომ მიხა და ვაჟა ისეთი ფენომენია, რომელიც გაცდენ აი ამ კუთხურს და კიდევ და კიდევ გილოცავს აი ამ იმ დღეს, რომელსაც თვითონ ჟოგანი ნათელი გულით ვატარებთ, იმიტომ რომ ვიდრე მიხას ფსოვნა იქნება ჩვენს გულებში, ჩვენ მიხა ქუდარი არა, მიხა გარდაცვლილი ვართ.